ნაკოშკარს მადლი დაეცა ღვთისაო მაიშვა ნაწილიანი ხელმწიფე ლაშარისაო ახაც შობილი სიცოცხლე ხოდას ღალატი დასრულდა იმად რომ საქართველოსთვის თავისუფლების მზე სურდა მიხას რომ მოკლეს სიცოცხლე მტერსა და დუშმანს შეშურდა ახადალ მიხას სახელი არის კვარცხ ბეკზე შედუღდა ქაქუცა ჩოლოყაშვილი პოეტს გეძახდა კარისას ველის პოეტი მქვიაო სამშობლოს მთის და ბარისა აი სირცხვილო მკვლელებში ჩემი მოგვარე ცერია მკვლელი კარგ მამულიშვილის სუყველა ჩემი მტერია ნუ გაგაკვირვებს მიხაო ნაძირალების ცოდვები ტრისგან ღალატით მოკლულო გულში ათასჯერ ცოცხლდები გრგვინავენ შენი ლექსები არ გვანან კაჩაღისასა მტრებიც კი შემოგირიგდნენ კაცს უბედური დღისასა აიყმა კარგი პოეტი სამშობლოც ამას აღადებს ახადელ მიხას სახელი ზეცამდე უნდა ამაღლდეს.